თანამედროვე პატრიოტები. ასეთები შეიძლება იყვნენ თავმოყარეობა და კარგული ლოთებიც და ერთი შეხედვით ღრმად პატივცემული სტატუსის მქონე პირებიც. ამ ორი თითქოს და განსხვავებულ კატეგორიას ერთი მსგავსი სიტუაცია აერთიანებს. სუფრასთან გახსენებული პატრიოტიზმი, მეფისთვის და ერისთვის თავდადებული წინაპრები, ვაჟკაცობა და სხვა ზოგადსაკაცობრიო ღირებულებები. ზრდილობა სახლში დარჩენილი მეტრომანები. მეტროთი ვინც ხშირად მგზავრობთ, ალბათ არაერთხელ შეგხვდებით ახალგაზრდები ვაგონში მყოფ მგზავრთა ყურადღების მიქცევას ბჭყალებში, ასე რომ ვთქვათ, გამორჩეული ქცევით რომ ცდილობენ ხოლმე. ბოლო ლეველზე აღრიალებული მობილურიანი გოგო ბიჭები დიდი მოდომებით უმისამართოდ რომ დაღენციალობენ ვაგონის მასშტაბით. სკამზე განივად მიწოლილი ჯინსებს არ ვაკრიტიკებ, ჯინსებს შემოფლეთილი კედებიანი არსებები. კუთხეში მდგომი მოხუცისკენ რომ არც იყურებიან, ვერ ხედავთ და რა ჩვენი გადასახადია წლებისგან დაუძლურებულ სხეულს ფეხზე დგომისას ზლივს რო იმაგრებსო. თითქოს ისინი მოხუცებად დაიბადნენ, ესენი კი მუდამ ახალგაზრდები დარჩებიან. ძალით ორიგინალური. ასეთებს ხშირად შეხვდებით პარკებში, კლუბებში და სხვადასხვა ფართებზე. განსაკუთრებით კი სარდაფში მოწყობილ, ესე რომ ვთქვათ, ბრწყალებში ტოსოვკებზე. მონდომებით ჩამოყალიბებული ჩათმის სტილითა და ვარცხნილობით ცდილობენ თავიანთი, ეგრეთ წოდებული მეს დამკვიდრებას. მათ აღენიშნებათ ინდივიდუალიზმის, ახლა ამის დაფიქსირება ხომ ძალიან ამოდაში, კუთრად გამოხატვის მძაფრი სურვილი. ესენი ფიქრობენ, რომ აქვს განსხვავებული ხედვა და ორიგინალური გემოვნება. თვლიან, რომ ფლობენ სწორედ ჩამოყალიბებულ მსოფლმხედველობას მხედველობას, ჯერათ, რომ არიან განსაკუთრებულები. უბრალოდ უნდათ, რომ იყვნენ სხვებისაგან განსხვავებულნი საქართველოში, მაგრამ გამოდიან ყველას მსგავსნი მის საზღვრებს გარეთ. ჯიპომანიით შეპყრობულნი, გაიხსენეთ, დიახ, თქვენ. ჯიპებში მსხვდომნი, მსუქანი ბიძების სიმსუყენარევი მზერამშიერი მათხოვრების მიმართ. სანახევროდ ჩაცმული თუ თითქმის გახდილი ნაშების დანახვაზე ათრთოლებული ღიპები. რა შემა ამაზრზენია. მანქანაზე მეოცნებე უფულო ახალგაზრდები. არა, განაჭირდებათ, მაგრამ აბა ისე ნაშებს რა დაკერავს. დასატყისისთვის თუნდაც რამე სედანი იყოს, რას მიშლის? ეგდოს, პონჩი უნდა ყავდეთ. დიად მიზნად კი მაინც ჯიპი რჩება. ან რამე მოჯიპო. პირადად ვისნობ ახალგაზრდა თოლქმას, რომლებიც მოზარდი ბავშვების სწორედ კვებისთვის აუცილებელ მინიმუმზე ვერ ახერხებენ ზრუნვას. სამაგიეროდ ვალით ნაყიდი ჯიპი უყენიათ ავტოფარეხში, რომელთაც მხოლოდ ხანდახან მგზავრობენ, იმიტომ რომ საწოვის ფული ყოველთვის არ აქვთ. ვეჩნანი დავალნი სახის ქონე ლამაზი გოგონები. მოკლედ, ქუჩებში ტრანსპორტში ყველგან შეხვდებით, ძირითადად სვეცკ პონტებში ჩდებიან მათი სალაპარაკო თემები, ბიჭები, კაცის ფსიქოლოგია, ეგრეთ წოდებული შოპინგი, სხვადასხვა ბრენდები, აქსესუარები და კურორტებია. რატომღაც მუდამ უკმაყოფილო გამომეტყველება აკრიათ სახეზე. ყველათ ვცდებით გაარკვიოთ რაზე წუხან. უბრალოდ ახლა ეს არის სახის გამომეტყველება ამოდაში და ვсё. საოცრად წელავენ ქართულ სიტყვებს, ხშირად ურევენ სლენგებს, მაგალითად სვეჩია, მოძველდა. ახლა უნდა გამოიყენოთ ინქალარ, ცოცხალი რო ყოფილიყო დღევანდელ ქართულის გამგონე. აკაკიშანიძე ალბათ როგორი სასოწარკვეთით წამოიყვირებდა, ვაიმე ქართულო ენას აით მიექანებიო. არც შემი ქართულია გადაგიჟებელი, მაგრამ მაინც ვთვლობ მახსოვდეს ქებაიდე და დიდებაი ქართული ძაენსაი. ყველაფერ განაკეთები ქალიშვილები. მათ არაღენიშნებათ კიოტოფობი, ანუ სქესობრივი ურთიერთობის შიში, ან კარტენოფობი, ანუ ქალწულობის დაკარგვის შიში. თუმცა აქვე აღნიშნავ, ეს ფობიები უცხო არაა ტრადიციული ქართულ მენტალიტეტებზე აღზრდილ დამორჩილებული ქალიშვილებისთვის. ძნელად წარმოსადგენი, მაგრამ უკვე მრავალჯერ ნაღადები ჭეშმარიტება, რომ ზემოთ მითითებულ კატეგორიას სექსის გარდა ყველაფერ გაკეთებული ქალიშვილები წარმოადგენენ. საჭიროების შემთხვევაში მორალზე და ზენობრივ ღირებულებებზე თამამად მოსაუბრენი რო ხდებიან. საბოლოო ჯამში ორ უკიდურესობას ვიღებთ: ფარისეულურ მორალს ურცხვა დამოფარებულ, ანუ ყველანაირი ხერხითა და მონდომებით ყოველი წყალებში ყოველი შემთხვევისთვის შემონახულ ვაი ქალიშვილობას და პოსტსაბჭოურ შაბლონურ რაზმოვნებაში ჩარჩენილ ქორწინებამდე სექსის მგმობ ქალიშვილობას თუ ეშმაკს რეიბანების თაობა.
კუდები და ჯინსებზე განმოტანილი პერანგი ხრებამდე ჩამოზრდილი გვერდზე გადაყრილი აჩეჩილი თმა ძერს კადმოსიარულე მანერები თვალებზე ჩამოყრილ თმებს და მიღმა მკვლელი მზერითა და სახეზე მაჩოსებური ღემილით ცდილობენ ხაზი გაუსვან თავიანთ ვითომ მეს. ესენი არიან ბიჭები, რომლებიც გოგონებზე მეტად თუ არა არანაკლებად სერიოზ ლობიდულიან გარეგნობას. ზრონავენ იმიჯზე, მონდომებით ქმნიან საკუთარ სტილს, საჭიროზე მეტ დროს უთმობენ ვარცხნილობას, არჩევენ ჰიგიენური თუ სხვა საშუალების ბრენდებს, როგორიცაა გუჩი მაგალითად. საკუთარი გარეგნობისა თუ იმიჯის ხარზე აღნიშნავთ ზედმეტი თავდაჯერებულობა და დამღუპველი თვითკმაყოფილება. წალებში წიგნიერი იდიოტები თუ უციგნური ეგრეთ წოდებული განათლებულები. აი ეს კატეგორია კი ბუნების ყველაზე დიდი შესომა. ვინაიდან ორი განსხვავებული სიმძიმის ფონე ინტელექტის ფლობელთა შესახება საუბარი. თავიდანვე გავუმიჟნოთ ისინი ერთმანეთისგან, ხო? თქვენ როგორ გგონიათ? არსებობენ ბევრი წანაკითხი ეგრეთ წოდებული დამძიმებული არსებები, რომლებიც ვერ ახერხებენ ვერც საკუთარი თავის რეალიზებას და ვერც წაკითხულის რამეში გამოყენებას. ასეთები სამუდამოდ უნიათო და ესე რომ ვთქვათ, შნოდა კარგულ თუ თავიდანვე უქონელ ადამიანებად არჩებიან. თუმცა ერთ პლუს ფლობენ. რაც გინდა კითხე, ყოველთვის დაზუთხვის დიდოსტატობა აძლევთ საშუალებას უმეტესილად ჰქონდეთ პასუხი. არსებობენ ცოდნა დაუმძიმებელი არსებების, რომლებიც წიგნებს ფერებისა და სიდიდის მიხედვით ალაგებენ თაროებზე. თუ კი მოეძებნება საერთოდ თარო, არ ვიცი. აქვთ პრეტენზია იმაზე, რომ ბევრი, უფრო სწორედ ყველაფერი, იციან და თითქმის არასოდეს ვავენ კითხვას, რომ რამის უთოდინრობა არ გამოაჩინონ. მათ საოცარი ნიჭი აქვთ ზევიდან დასკეროდნენ ნებისმიერს, ან ისე იწმუნებოდნენ რაიმე სოდნაში, რომ საკუთარი თავის დააჯერონ. მოკლედ, გონსმოდით ახალგაზრდებო.